ეს Steam Deck-ია. Valve-ს მიერ შექმნილი gaming კონსოლი, რომელსაც 7000-მდე თამაშის გაშვების შესაძლებლობა აქვს, ვინაიდან აქვს Sony-ს, Microsoft-ისა და Linux-ის მხარდაჭერა. მარტივად რომ ვთქვა, Steam Deck-ი არის თქვენს ხელისგულზე მოქცეული პატარა კომპიუტერი, რომელსაც პირდაპირი კავშირი აქვს თქვენს Steam-ის ბიბლიოთეკასთან და Steam-ის თითქმის ნებისმიერ თამაშს უშვებს. Თანაც ისე, რომ თამაშის პროცესში რეალურად სიამოვნება მივიღოთ ყველანაირი ლაგისა და გაჭედვის გარეშე. დავიწყოთ ვიზუალზე საუბარი, ვინაიდან ამ კლასის კონსოლებისათვის საკმაოდ დიდია თქვენი Steam Deck-ი. მთლიანობაში არის 11.7 ინჩი და მაგალითისთვის რომ ავიღოთ Nintendo Switch-ი, 2 ინჩით დიდია Steam Deck-ი Nintendo-სთან შედარებით. Წონაც საკმაოდ მძიმეა, 700 გრამია, მაგრამ მიუხედავად მისი გაბარიტებისა, საერთოდ არ არის არაკომფორტული მისი ხელში ჭერა. ღილაკების განლაგებასაც შეეხება და მის კონსტრუქციას ძალიან ვამსგავსებ კონტროლერის ღილაკების კონსტრუქციას და სწორედ ამის გამო ვფიქრობ, რომ ადამიანები, რომლებიც დიდი ხნის განმავლობაში თამაშობდნენ კონსოლს და კონტროლერთან რაიმე ტიპის შეხება ქონიათ, ძალიან გაუმარტივდებათ Steam Deck-ზე შეჩვევა. რაც შეეხება თვითონ ღილაკებს, საკმაოდ სასიამოვნო ტექსტურა აქვთ, რბილი ტექსტურა აქვთ ანალოგებს და ძალიან სასიამოვნო ხმა აქვს თვითონ გვერდითა და სამოძრაო ღილაკებს. ახსანიშნავია უკან განლაგებული ორი ოფშენალ ღილაკი, რომელიც სტანდარტულად კონტროლერს არ აქვს და ჩვენი ნებასურვის მიხედვით შეგვიძლია რომელიმე თამაშის ქმედებაზე დავაყენოთ უკანა ღილაკები. დავიწყოთ უკვე ყველაზე მნიშვნელოვან საკითხზე საუბარი. რა თქმა უნდა, თამაშისთვის არის Steam Deck-ი შექმნილი და ვისაუბროთ თამაშებზე და დავტესტოთ თუ როგორი თამაშის ექსპერიენსი გვექნება ქლიანობაში. შემოვედით Red Dead Redemption 2-ში. Ну, в принципе, ეხა საკმაოდ საინტერესოა ეს პატარა მოწყობილობაში Red Dead Redemption 2 თამაშობთ, იმიტომ რომ ძალიან ძალიან დატვირთული თამაშია და აი საკმაოდ ძლიერი კომპიუტერებიც კი ვერ უმკლავდებიან ამ თამაშის გაშვებას. როგორც ხედავთ, ზედა მარცხენა კუთხეში FPS counter-ი გვაქვს და საშუალოდ 50 FPS-ი გვაქვს თამაში, ну 40-დან 50-მდე. ვიზუალურად რა შევხედოთ, საკმაოდ კარგად გამოიყურება თამაში, ანუ არ არის ესე ცალკე ვერსია Red Dead Redemption 2-ის Steam Deck-ისათვის. ჩვეულებრივ კომპიუტერის ვერსია არის და არანაირი ცვლილება არ აქვს გრაფიკაში. აი, მისიაზე შევედი, ნუ პირადად მე ყოველთვის კომპიუტერს თამაშობ და შეიძლება გამერთულდეს თამაში Steam Deck-ზე, მაგრამ ჯერჯერობით კარგად მივდივართ, ანუ სწრაფად მივდივართ, ჩატვირთვის პრობლემა არ აქვს ტექსტურების და იდეალურად თამაშობთ ჯერჯერობით. ხმა საკმაოდ კარგად ისმის პრინციპში, ანუ მეგონა რომ ასეთი პატარა დინამიკების გამო კარგი ხმა არ ექნებოდა, თუმცა საკმაოდ ცუდად მაქვს. კაი, გაუშვათ Cyberpunk-ი. თუ Red Dead-ზე საუბრობთ, ისო საკმაოდ დატვირთული თამაშია, აი Cyberpunk-ის გაშვება ფიქრობ რომ კიდევ უფრო გაუჭირდება, რადგან ხო, ალბათ ყველამ ვიცით თუ რამდენად ასე ვთქვათ demanding თამაშია Cyberpunk-ი. და 30 FPS-ი გვაქვს. პრინციპში 30 FPS-ი პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს, რადგან კონსოლების უმეტესობა Cyberpunk-ს 30 FPS-ში უშვებს და ჩემთვის პირადად, ანუ story mode თამაშების გაშვება 30 FPS-ში პრობლემას არ წარმოადგენს და მაინც ძალიან დიდ სიამოვნებას მიიღებ, ანუ არ არის აუცილებელი რომ 60 FPS-ი კონდეს story mode თამაშებში. გადავდეთ კომპლექტაციებზე. მინიმალური ვერსია, რაც აქვს Steam Deck-ს არის 64 GB-იანი ვერსია და გვაქვს მაქსიმალური 512 GB-იანი შიდა მეხსიერებით. ფიქრობ რომ 64 GB-იან ვერსიას არ აქვს ადრე, ვინაიდან ერთ თამაშსაც ალბათ ვერ ჩავიდეთ. ალტაში სპეციალურად 256 GB-იანი ვერსია გვაქვს, რომელზეც დაახლოებით 3-4 თამაშის ჩაწერა წესიდარეგით პრობლემა არ იქნება, რა თქმა უნდა თამაშის ზომაზეა დამოკიდებული. ვინაიდან 64 GB-იანი ვერსიაც არსებობს, გვაქვს SD ბარათი სლოტი, რა თქმა უნდა ყველა ვერსიაში, რომლის მეშვეობითაც შეგვიძლია შიდა მეხსიერების გასწრა და მათზე თამაშის ჩაწერაც. თუ გინდათ რომ თვითონ Steam Deck-ში არსებული SSD-ის პერფორმანსი ქონდეთ, საკმაოდ სწრაფი SD ბარათის ჩადება მოგიწევთ. და ხო, რაც აღსანიშნავია, თავისი ჩასადები მოყვება ჩანთა, ჩვენთვის უფრო მარტივი იყოს Steam Deck-ის მოძრაობა და შეიძლება არსებული დამტენი 45 ვატიანი. რადგანაც ვახსენეთ 45 ვატიანი დამუხტვა, გეტყვით რომ 5200-იანი ელემენტი გვაქვს Steam Deck-ზე და საშუალოდ 2-დან 8 საათის განმავლობაში მუშაობს Steam Deck-ი დატენვის გარეშე. რა თქმა უნდა, დამოკიდებულია რა დატვირთვაზე იმუშავებს Steam Deck-ი, რა გრაფიკაზე ვითამაშებთ, რა რეზოლუციაზე და ასე შემდეგ. გადავიდეთ დისპლეიზე. დისპლეი გვაქვს 7 ინჩიანი, როგორც უკვე ვახსენე, 720p რეზოლუცია გვაქვს და 60Hz-იანი განახლების სიხშირე. LCD IPS ტიპის პანელი გვაქვს და ფიქრობ რომ საკმაოდ კარგი ფერები აქვს. Ну, ეხა შეიძლება ერთი შეხედვით ბევრს არაფერს გეუბნება ეს მონაცემები, მაგრამ 7 ინჩიანი ეკრანისათვის სრულიად საკმარისია. Უნდა ვახსენოთ ისიც რომ გვაქვს სენსორული ეკრანი
და მისი ჩართვა გამოთვა შეგვიძლია ჩვენი ნებასურულის მიხედვით, რათა თამაშის პროცესში ხელი არ მოგიხვდეს და არ ავრიოთ ყველაფერი. 400 ნირი გვაქვს სიკაშკაშე Steam Deck-ზე და ვერ გეტყვით რომ იდეალურად ითამაშებ ყველაზე მძიან პერიოდში, მაგრამ თუ სამე ჭდილს შეაფარებთ თავს, გააგრძელებთ ჩვეულებრივ თამაშს. ინტერფეისად შეეხება გვაქვს ჩაშენებული SteamOS-ი, რომელიც არის Linux-ის ბაზაზე აწყობილი და თამაშებისთვის ძალიან კარგად არის ოპტიმიზირებული. საბოლოოდ რა შეგვიძლია ვთქვა Steam Deck-ზე. საკმაოდ სასიამოვნო იყო მასზე თამაში, პრინციპში რატო არ უნდა ყოფილიყო, არც FPS დროპი მქონდა და არც ლაგი. და ვფიქრობ იმ ადამიანებისათვის, რომლებსაც თამაში უყვართ და თან დიდი დროის გატარება არ უყვართ სახლში, საკმაოდ კარგი ვარიანტია Steam Deck-ი. დღეისათვის პრინციპში სულ ეს იყო, ფასები და სხვა მახასიათებლები თუ გაინტერესებთ, ტრადიციულად ვიდეოს ქვეშ მითითებულ მუსეწვიეთ, მე კი კვლავ თამაშს გავაგრძელებ.